Ახალი ქართული ფილმის მე მიყვარს საქართველოს შემოქმედებით ჯგუფს დღეს Prime Time-ის პრესკლუბში უმასპინძლეს. ფილმის რეჟისორმა და მსახიობებმა ჟურნალისტებთან შეხვედრისას ფილმის შინაარსზე ისაუბრეს. გადაღებები გაზაფხულზე დაიწყება და საქართველოს რამდენიმე რეგიონს მოიცავს. რეჟისორ გია კაჭარავას განცხადებით, ფილმი მე მიყვარს საქართველოს უცხოელ მაყურებელზეა გათვლილი და ტურიზმის პოპულარიზაციის მიზნით იქნება. Ფილმის გადაღების დაწყებას გეგმავთ ადრე გაზაფხულზე, მარტის ბოლო აპრილისში, როცა აყვავილდება ცოტა ეს ბუნება და სიუჟეტური ხაზი არის მუსიკალური ფილმია, რაღაც ტურიზმის პროპაგანდის თვალსაზრისით იქნება ეს გაკეთებული. ფილმს ჰქვია მე მიყვარს საქართველო. მე მჯერა რომ ეს ფილმი ძალიან წარმატებული იქნება, რატო? იმიტომ რომ მას ძალიან ნიჭიერი და ესეთი პოპულარული ადამიანი დღეს ჰქვია გია კაჭარავა, რომელიც ბრაზილიაში იყო რამოდენიმე წელი. იქ ყველაფერი შეისწავლა იქაური და ის გამოცდილება რომელიც მალიკ დააგროვა ყველაფერს გამოიყენებს ახლა ამ ფილმში. ანუ ის ლამაზი საქართველო რომელიც ჩვენ ვიცით, უნდა ვანახოთ სხვასაც.